გამარჯობა. დღეს შემოგთავაზებთ საჯარო გაშლას შემდეგ კითხვაზე. პაუზაა თუ დასასრული, გვექნება სამი ვერსია. სიგნიფიკატორად გამოვიყენებთ ამ პატარა გველებს. ისინი ცოტა ხანი გადავდოთ. გაშლა ეხება ისეთ ურთიერთობებს, რომელიც დასასრულშია, დასასრულისკენ არის, ან ისეთი ურთიერთობები, რომლებიც სერიოზული პრობლემებია და ასევე ისეთ ურთიერთობებსაც, რომლებიც ახლახანს დასრულდა. იფიქრეთ საკუთარ თავზე და ჩაფიქრებულ პიროვნებასთან არსებულ ან წარსულში არსებულ ურთიერთობაზე. გვექნება სამი ვერსია. პირველი ვერსია, მეორე ვერსია და მესამე ვერსია. პირველი ვერსიის სიგნიფიკატორი იქნება ესეთი პატარა გველუგა. მეორე ვერსიის სიგნიფიკატორი იქნება ესეთი გველი და მესამე ვერსიის სიგნიფიკატორი იქნება ესეთი გველი. შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ, მაგრამ როგორც წესი, ჩვენი ინტუიცია პირველივე წამებში სწორად გვანიშნებს ხოლმე, რომელია ჩვენი ვერსია და დავიწყოთ. დავიწყოთ პირველი ვერსიით. ეს არის ურთიერთობა, რომელიც დიდხნიანი ბრძოლის შედეგად ანუ დიდი კონფლიქტების შედეგად უკვე თითქოს არ დასრულებულა, მაგრამ რაღაცნაირად შეიცვალა ურთიერთობაში პოზიციები, შეიცვალა ყველაფერი აბსოლუტურად, არაფერი ისე არ არის, როგორც იყო. თითქოს ერთი შეხედვით ორივე მხარე ბედნიერია, მაგრამ ძალიან ბევრს ნერვიულობს ორივე მხარე. თითქოს რაღაც ახალს აწყისებს ელოდებიან, თითქოს რაღაც სიახლე უნდათ რომ შემოიტანონ ურთიერთობაში და ძველი პრობლემები და კონფლიქტები დასრულდეს. ეს ურთიერთობა არ დასრულდება. ეს არის ტრანსფორმაცია. პაუზაც კი არ არის. ეს არის უბრალოდ ტრანსფორმაცია, რომელიც აუცილებელია, იმიტომ რომ თუ ეს ტრანსფორმაცია არ მოხდება, ეს ურთიერთობა სხვა შემთხვევაში გახდება მტკივნეული და დასრულდება ცუდად, იმისთვის რომ ეს არ მოხდეს. სამყარო გიგზავნით ტრანსფორმაციას იმისთვის, რომ ამ სიტუაციას, სირთულეებს, რომელიც უნდა გადალახოთ, რომელიც შეცვლის თქვენს მიდგომებსა და ესე ვთქვათ, შინაგან სამყაროს ამ ურთიერთობაში და ყველაფერი ძალიან კარგად დაალაგდება. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ურთიერთობაში აქ უმეტეს შემთხვევაში უკვე დასრულებულია ურთიერთობა. თითქოს დიდი ხნის წინ დასრულდა ეს ურთიერთობა, შეგრძნებას ასეთ სწოვებს და ურთიერთობის დასასრული იყო არასწორად განაწილებული პასუხისმგებლობები. ის ვისთვისაც პასუხისმგებლობები მძიმე იყო, ის იღებდა თავის თავზე მეტს და არც მეორე მხარე დიდად არ არ იწუხებდა თავს, რომ შემსრულებინა თავისი პარტნიორისთვის ეს ტვირთი. ურთიერთობა დასასრულია თუ პაუზა. ეტყვით. ჯერჯერობით ურთიერთობას განახლება მთლად, რა ვთქვა ესე, ხმამაღლა არ ილის, თუმცა შორ მომავალში იქნება რაღაც გადადგმული ნაბიჯები, იქნება შემოთავაზება, იქნება ორივე მხრიდან იქნება ინიციატივა წამოსული, რომ ურთიერთობა აღდგეს, მაგრამ აღდგეს უკვე ამ შემთხვევაში წინაწარი მოლაპარაკებით
და ისეთი პოზიციებით, რომ ყველამ თავისი პასუხისმგებლობა უნდა შეასრულოს და თუ კი პარტნიორს დაჭირდება დახმარება, მეორე მხარე აუცილებლად დაეხმაროს. ეხლა ნახოთ მესამე ვერსია. მესამე ვერსია პაუზაა თუ დასასრული. მესამე ვერსიის შემთხვევაში ეს ურთიერთობა. ვინც მესამე ვერსია არჩიეთ, აქ ორმხრივწავი ყვანდი ამ გაშლას, ამ პასუხს, იმიტომ რომ ბევრ ენერგიებს უნდა მოვარგო. და მოდი განვიხილოთ ორივე. ერთი არის რომ ურთიერთობა ჯერ არც დაწყებულა. ან თუ კი რაიმე ყოფილა ურთიერთობაში იყო ძალიან მცირედი და ეს არ ითვლება ურთიერთობის დასაწყისად. აქ ჩანს გამოტოვებული შანსები, ცალმხრივი გრძნობებიც. თითქოს გრძნობები არის, მაგრამ ერთი მხარე მეც აკეთებს, ერთი მხარე მეტად ზრუნავს, ერთს მეტად უყვარს. და რაც შეეხება მეორე ნაწილს, მეორე ნაწილისთვის ეს ურთიერთობა ფაქტიურად არსად არ წასულა, უბრალოდ ურთიერთობაში არის ზედმეტი ემოციები და აქედან გამომდინარე არის ხელისშემშლელი ფაქტორები. თუ კი არ მისცემთ ამ ხელისშემშლელ ფაქტორებს იმის უფლებას, რომ უბრალოდ ურთიერთობა აგერიოთ, აქ არც დასასრულია და არც პაუზა პირიქით, ნელ-ნელა ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის, ურთიერთობა მეტად სტაბილური და მეტად ჩამოყალიბებული ხდება და პარტნიორებიც მეტად უფრო დასტაბილურდებიან. გარდა ამისა, ურთიერთობაში ახალი გზები გამოჩნდება, რომელიც მეტად კარგ ამბებს და უფრო მეტ ჰარმონიას მოიტანს. ასევე იქნება ოჯახური საკითხებიც, რაც უფრო მეტად ჩამოყალიბდება. დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად მოგეწონათ ესეთი გაშლა და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ასევე პირადი გაშლებისთვის შეგიძლიათ მომწეროთ მითითებულ ნომერზე WhatsApp-ში, ოღონდ აუცილებლად მომწერეთ. ზარებს ფიზიკურად ვერ ვპასუხობ და გთხოვთ, რომ ეს გაითვალისწინოთ.